Фамилия, имя, отчество. Дашкельян Леван Джигулаевич. Вором в законе являетесь? Да, нет. Ну, громче. Да? ეს ლევან დადაშქელიანია. ქურდული გარჩევის ორგანიზებისთვის მას ბიზნესმენმა ქალმა ნინო მარღანიამ მიმართა. მარღანია მსხვილი ბიზნესმენია. ის გზების სამშენებლო ბიზნესშია. მის ორ კომპანიას ჯამში სხვადასხვა წლებში სახელმწიფო ბიუჯეტიდან 150 მილიონ ლარზე მეტი აქვს მიღებული. ქურდული გარჩევის ორგანიზება მარღანიამ სწორედ პარტნიორებთან დაპირისპირების გამო გადაწყვიტა. მარღანიამ მიმართა უშუალოდ შპს ხელმძღვანელმა მიმართა დადაშქელიას დასაწყისად. როგორც საქმეში დადგენილი ფაქტია, თავად ნინო მარღანიამ მიმართა ლევან დადაშქელიას, რომელმაც ქურდული გარჩევის განხორციელების მიზნით საქმის ჩააყენა ქურდული სამყაროს ორი წევრი. ტენდერ მონიტორის ოფიციალური მონაცემების მიხედვით მარღანია სახელმწიფო დაკვეთებს ორი კომპანიით ასრულებდა. ორივე კომპანიაში 100%-იანი წილის მფლობელია. Road Solutions 77 ტენდერი აქვს მთელ საქართველოში მოგებული და 48 მილიონი ლარი ჩაურიცხეს. Andy Roads 100 ტენდერი აქვს რეგიონებში მოგებული და ჯამში 78 მილიონ ლარზე მეტი აქვს მიღებული. ეს პირველი შემთხვევა იყო, როდესაც კანონიერი ქურდები საქმის გარჩევაში ჩართო ქალბატონმა ნინო. რეალურად ქალბატონი ნინო ხელმძღვანელობს ამ კომპანიას, რომელსაც მილიონობით ტენდერი აქვს მოგებული თუ სხვა პირი. ინფლუენსერი ბრძანდებით თან? No. პოლიციის ფაილებით ირკვევა, რომ ნინო მარღანიას ბიზნესდავა ბიზნესმენ გიორგი ნარმანიასთან ჰქონდა, რომელიც ასევე საგზაო სამუშაოებს ატარებს. მისგანის კანონიერი ქურდების დახმარებით 9 მილიონი ლარის ამოღებას ცდილობდა. კომპანიის ოფისები დახურულია. აქ ამბობენ, რომ მრავალ მილიონ მოგებულმა საგზაო კომპანიებმა ქირის ფული ვერ გადაიხადეს. Andy Roads ვეძებდი ოფიციალურ მისამართში უწერია წერტლის 126 და დიდი ხანია თქვენი ტერიტორიიდან გავიდნენ? ესე შედის იმას აკეთებდნენ ბოლოს პრობლემები შეძდნენ და რაღაცა დაგვიტოვეს 2 თუ 3 თვის ფული და წავი. აჰა, ორი წელია მეტი უკვე დასულები არიან. და თქვენთან იჯარა რა ღირს ქალბატონ ნინო? ჩვენთან მოიხდიდნენ 400 ლარს, მეცარა. და ისე 400-ით ესე იგი ვერ გადაიხადეს, რა საინტერესოა. ხო. 7 აპრილს ქვეყნის მასშტაბით ჩატარებული სპეცოპერაციის დროს სამართალდამცველებმა 44 ბერი დააკავეს. აქედან 6 პირს ბრალი დაუსწრებლად წარედგინა. შაბათის ეთერი პოლიციის ფაილებს ამუშავებს, სადაც ქურდების ჩარევით გადაწყვეტილი ბიზნეს დავების გარდა არაერთი საქმე ვლინდება.